看看。Sì, da? Allora, da Bahia. ეს არის ყველა ცხოვრობილისათვის დიდი სიკეთე, იმიტომ რომ ცხოვრობ ნახდა ნამდვილად იმსახურებს რომ ის იყოს მოწოდების დონეზე, რომ ის იყოს ქალაქის სტატუსის მატარებელი. ეს იმიტომ რომ ცხოვრობილებს ძალიან ჭირდებათ ეს და ყველა ჭირდებათ პატაშორის, ეს არის დიდი ისეთება დიდი სიკეთე და ძალიან მადლიერი ვქნებით, ძალიან მადლობელი ვქნებით, რომ ამაზე თუ ხელ შეგვიწყობენ და ამ დიდ კეთილშობილ საქმეს თუ გაგვიზიარებთ. ეს კოლექტიური გადაცხადი ჩვენი ვეტერანების სურვილი იყო ასეთი. ამის გარდა ხი ცხოვრობისათვის, დაბისათვის, ქალაქის სტატუსის მიკუთვნების შესახებ არაერთხელ დამდგარ ადგილს ესექში. წინა თაობის ცხოვრობილებს, საჟიან ცხოვრობილებს ახსოვთ, რომ ჯერ კიდევ საბჭოთა პერიოდში იდგა. ჩვენ განვაცხადებთ, რომ მომავალ ცხოვრობას უკვე ჩვენ როგორც ქალაქელები ისე ვიზეიმებთ და სწორედაც რომ დღევანდელი დღე არის იმის ნათელი დადასტურება, რომ ჩვენ ამ მიმართულებით ვგავთ სერიოზულ ნაბიჯებს. რას მოიცავს ქალაქის სტატუსი? ეს არ არის თვითმმართველი ქალაქი და ამ ქალაქს არ ეყოლება მერი. ვინაიდან ჩვენ მხოლოდ ამ მხოლოდ დაბა ჩხოროწყო აკმაყოფილებს ყველა იმ ნორმას, ანუ 5000 მოქალაქეზე მეტი უნდა ცხოვრობდეს, რომ ქალაქის სტატუსი მიენიჭოს, უნდა იყოს კულტურული ცენტრები, უნდა იყოს სპორტული ცენტრები და ასე შემდეგ. ვინაიდან ამ კრიტერიუმებს დაბა ჩხოროწყო აკმაყოფილებს, იმ საინიციატივო ჯგუფთან ერთად მიღებულია გადაწყვეტილება, რომ შევიდეთ ინიციირებით საკრებულოში, ვინაიდან მივიღოთ იქნებ დასტური, რომ აღნიშნული დოკუმენტაცია მთავრობის განკარგულების ყველა სამართლებრივი ნორმის დაცვით გადაგზავნილი იყოს ინფრასტრუქტურის სამინისტროში, საიდანაც უკვე დაველოდებით პასუხს დაბა ჩხოროწყოსთვის ქალაქის სტატუსის მინიჭებასთან დაკავშირებით.